ასციდენტი მორიელში, აი ეს ბრუტალური თემა რო ახსენე, შეიძლება ძალიან გამოხატული ყავ ესეთი ძლიერი ენერგეტიკული ვიზუალი, აი რომ შემოგხედავს და გაგაქოვებს რომ ამბობენ ხოლმე, ან თვალები კონდეს მაგნიტური რაღაცნაირად, ხო? აი კონდეს ესეთი ვიზუალი, ცოტა აი ზოგს აქვს ხოლმე პლუტონის ასციდენტზე ესე იცი, ცოტა რომ შეგაშინებს, ან გაფრთხობს, ან გისიდავს, ხო, ცოტა მაგიური ვიზუალი აქვს ხოლმე ასციდენტ მორიელებს, ცოტა ზოგისთვის შეიძლება უსიამოვნო იყოს, იმ კუთხით რომ შეიძლება იყოს ზუსტად ეს რომ სულში გიყურებს ადამიანი ზედმეტად, სხვა შორის პირველი სახლის მმართველი მერვე სახლში ვარი, აქაც შეიძლება ესეთი რაღაც გამოვლინდეს, რომ აი ძალიან ესეთი შარმი აქვს მორიელური ადამიანს, ხო? ახდენს უბრალოდ თავისი ენერგეტიკით ჩვენს ზემოქმედებას, აი რომ შემოდის უკვე ძლიერი ვიბრაცია შემოდის, მაგალითად ზოგჯერ ამბობენ ხოლმე, რომ აი ის რომ ყველაზე ესეთ ვერსიას გეუბნებით, მაგრამ რასპუტინს ასციდენტი მორიელში ყავდაო და სხვადასხვა რო ვუყურებთ ხოლმე და აი ცოტა ესეთი მომნუსხველი, ჯადოქარი ვიზუალი აქვს, ვიცით ხოლმე რა ასციდენტი მორიელში არის. ეხლა ყველა ესე არ არის, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ სხვა ასციდენტი მორიელში, მაგრამ ესეთი ძლიერი ენერგეტიკული ვიბრაცია უნდა დაკრავდეს, ხო? რა თქოს სიღრმეში გიყურებს, თითქოს მომნუსხველი არის ადამიანი, თითქოს აი პირდაპირ ესე ველით მოქმედებს გარემოზე, ხო, სადღაც, იმიტომ რომ მისი მმართველი არის პლუტონი. და პლუტონური ენერგია იგრძნობა ყველგან, ეს არ არის ის ენერგია, რომელსაც ადამიანი პლუტონიანელი არის ფაქტიურად, ის არის შინაგანად ძლიერი ენერგეტიკული ველის მქონე და პლუტონიანელი ეს არის, რომ მე ვარ დრაივერი, მე ფარულად მოქმედებ, მე არ ვავლენ ბოლომდე ჩემ თავს, როგორი ვარ, ემშვიდად გიყურებთ და უკვე მოქმედებ თქვენზე. ესეთი განცდა არის. მას აქვს განცდა, რომ შეუძლია манипулირება, ზემოქმედება სხვებზე მაგალითად, ან რაღაც შინაგანად რაღაცა თუ ძალიან მინდა, მე შემიძლია გავჭედო ამაზე, ობსესური ტიპი ვიყო, ხო? ბევრი ხანი აი ერთი და იგივე ვატრიალო დიდხანს, მაგალითად ენერგია შევქმნა რაღაცაზე, ხო? შესაბამისად ეს ენერგია შეკრული უკვე გამოხატავს თავის თავს ძლიერად, ხო?